Parisში განცდილ მარცხს ლელო პოლიტიკურ ეპილოგამდე მიჰყავს. Არჩევნებამდე სამი თვით ადრე პარტიას ის ბერკეტი გამოეცალა, რითაც პოლიტიკურ ველზე პოზიციონირებდნენ. დადასტურდა, რომ სახელმწიფოს კი არ მართებს მათი ვალი პირიქით, ქვეყნისთვის აქვთ თავად გადასახდელი ჩაგდებული პროექტის და რეპუტაციული ზიანისათვის. ხაზარაძე, ჯაფარაძე არბიტრაჟის გადაწყვეტილების გასაჯაროვების შემდეგ მედიასთან პირველად გამოჩნდნენ, თუმცა განმარტებებისთვის მზად ისევ არ აღმოჩნდნენ. ნინო არღვლიანია პირდაპირ ეთერში. ხატია, ზუსტად 5 დღეა მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარაძის დუმილი ძალიან ხმაურობს. ზუსტად 5 დღეა ლელოს ლიდერები არაფერს ამბობენ პარიზის არბიტრაჟის გადაწყვეტილებაზე, სადაც მათ ფრანგულმა სასამართლომ სარჩელით მოთხოვნილი არცერთი მუხლი არ დაუკმაყოფილა. მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარაძე ზუსტად 4 წელია საზოგადოებას ატყუებენ, რომ სახელმწიფო მანაკლის სპორტთან დაკავშირებით ხელშეკრულება კანონის დარღვევით შეუწყვიტა, თუმცა მაშინ როდესაც ფრანგულმა სასამართლომ საპირისპირო დაამტკიცა, როგორც ჩანს, ლელოს ლიდერებს თავის სამართლებრად არგუმენტები უბრალოდ აღარ დარჩათ. ლელონ პარტიული ღონისძიებიდან მამუკა ხაზარაძე ისე გააპარა, რომ პარიზის საარბიტრაჟო სასამართლოში მარცხის შემდეგ მისგან ისევ დუმილია. ხაზარაძეზე მეტი გამბედაობა ბადრი ჯაფარიძეს აღმოაჩნდა, რომელმაც მათ მიერ ვერაშენებული ქვეყნისთვის სტრატეგიული ობიექტი საარჩევნო დაპირებამდე დაიყვანა. ჩვენ ავაშენებთ ანაკლიას. უმძიმესი მარცხიდან 5 დღის შემდეგ ხაზარაძე ჯაფარიძის ეს პირველი საჯარო გამოჩენა. თუმცა ლელოს შენაკადს ძლიერ საქართველოში სუსტი არგუმენტები აქვს. იურისტმა ანა ნაცრიშვილმაც კი სამართლებრივი საქმის დეტალებზე ვერ ისაუბრა. როგორც ჩანს, პარიზში წაგებას ლელოსთვის თბილისში დიდი პოლიტიკური ფასი აქვს. ადამიანები ვერ პოულობენ ამ ქვეყანაში დასაქმების შესაძლებლობას და გასაღება იმისა, რომ 10,000-ობით სამუშაო ადგილი, რომ ვერ შეიქმნა ამდენი წლის განმავლობაში ამ პროექტის განზრახ გაჩერების შედეგად, ხელისუფლების მხრიდან თურმე ეს ყოფილა გამარჯვებას ამარცხინოთ. საარბიტრაჟო სასამართლოსგან ლელომ საკონტროლო გასროლა მიიღო, რომელიც მძიმე პოლიტიკურ გავლენას პარტიის ბედზე მოახდენს. ამაში დარწმუნებულია სახელისუფლებო გუნდი, რომელიც ხაზარაძე ჯაფარიძის მორიგ მარცხს არჩევნებზე ელოდება. მართველი გუნდისთვის არბიტრაჟმა დაადასტურა, რომ სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტი არა სახელმწიფომ, არამედ ხაზარაძე ჯაფარიძის კონსორციუმმა ჩააგდო. სახელმწიფომ ყველა შესაძლო დახმარება და მხარდაჭერა აღმოუჩინა ამ პროექტის განხორციელებას და გამომდინარე აქედან, რაიმე პრეტენზია სახელმწიფოს მიმართ არ შეიძლება, რომ ანაკლიის პროექტის იმდროიდელ მესოურებს ქონოდათ. დადგენილი იქნა ისიც, რომ ის სისხლის სამართლებრივი, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობა, რომელიც სასამართლომ მათ დააკისრა ბანკიდან თანხების არა მიზნობრივად გატანისა და ასე ვთქვათ მითვისებასთან დაკავშირებით, რასაც თაღლითობის კვალიფიკაცია მიანიჭა საბოლოო ჯამში სასამართლომ, არ ქონდა ამ სასამართლო გადაწყვეტილებას რაიმე კავშირი ანაკლიის პროექტის შეფერხებასთან დაკავშირებით. ნაცმოძრაობის ამანასხლეტის თაღლითური სულისკვეთება კიდევ ერთხელ გამყარდა იმ გადაწყვეტილებით, რომელიც მიიღო არბიტრაჟმა. დღეს მან წააგო დავა საერთაშორისო ინსტანციებში საქართველოსთან, ხოლო ოქტომბერში ის წააგებს არჩევნებს ქართველ ხალხთან. და წარმოიდგინეთ, უნდათ რომ კონკურენცია გაუწიონ ბიძინა ივანიშვილს და მის ხელისუფლებას, და ამ დროს ბიძინა ივანიშვილს 3 მილიარდზე მეტი აქვს უცხოეთში ნაშონი თანხა დახარჯული საქართველოსთვის, და ხაზარაძე 1,900,000,000 თხოვს ქართველ ხალხს. აი წინა საარჩევნო კამპანიის დროს რას ამბობს ხაზარაძე, რომ ამირჩიეთ ხელისუფლებაში, რომ 1,900,000,000 მერე ჯიბეებიდან ამოგაცალოთ და ჩავიდოთ ჩემ ჯიბეში. ხაზარაძე ჯაფარიძის კონსორციუმთან გაფორმებული ხელშეკრულებით ანაკლიის სპორტს პირველი გემი 2020 წელს უნდა მიეღო, თუმცა ინვესტორმა პორტის ასაშენებელი ფული ვერ იშოვა და პარიზის არბიტრაჟში სცადა თავისავე ჩაგდებულ პროექტზე პასუხისმგებლობა სახელმწიფოსთვის დაებრალებინა. ყოფილმა ბიზნესმენმა ფულის კეთება ამჯერად პოლიტიკაში სცადეს და ქვეყნისგან 1,900,000,000 მოითხოვეს. საარბიტრაჟო სასამართლომ კი ქვეყნისთვის $640,000 გადახდა მათ დააკისრა.